პატარ-პატარა ხრიკები, რომლებიც ცხოვრებას გაგიადვილებს და ფულსაც დაზოგავს. რატო ცეცხლაძის წრილმანი. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე. დღევანდელ წრილმანში ლიმონის აქამდე უცნობ სასარგებლო თვისებებზე ვისაუბრებთ. ცხიმისგან დასრული ჭურჭელი არავისთვის არის უცხო. ბუნებრივი საშუალებით მისი გაწმენდა უფრო სასარგებლოა თქვენი ჯანმრთელობისთვის. წავსვით ცხიმით დასრულ ზედაპირს ლიმონი. შემდეგ გადაავლეთ ცხელი წყალი და გაწმინდეთ ჭურჭლის სარეცხი ხრუბლით. ცხიმის ნადები ზედაპირს მარტივად მოშორდება. ქვაბის ან ტაფის ძირი საკმაოდ ხშირად ისვრება. ყვითელი ფერის ნადები თანდათან შავდება და არც ისე ჰიგიენურად გამოიყურება. დააყარეთ მარილი ქვაბის ან ტაფის ძირს და მოასხით ძმარი. ეცადეთ მასა არ გადმოიხვაროს. ასე დატოვეთ რამდენიმე წუთით. შემდეგ ჭურჭლის სარეცხი ხრუბლის უხეში ზედაპირით კარგად გაწმინდეთ იგი. რაც შეეხება კუთხეებსა და ნაპრალებში ჩამჯდარ ცხიმს, მისი მოშორების ხერხებს მოგვიანებით გაგაცნობთ. ცხიმიანი პროდუქტის დაჭრის შემდეგ მწვანილი საჭრილ დაფას რთულად შორდება ცხიმი. განსაკუთრებით მაშინ თუ კი დაფა ხისაა. დაადეთ გაჭრილი ლიმონი ცხიმიან ზედაპირს. დააჭირეთ და ხელის მოძრაობით დაფის ყველა წერტილი მოიცავით. თან ეცადეთ ლიმონი გამოწუროთ. შემდეგ გადაავლეთ წყალი. მართალია ამ მეთოდით ცხიმიანი ხის დაფა გასუფთავდება, თუმცა გირჩევთ რომ საჭრილი დაფა ყველა პროდუქტისათვის ინდივიდუალურად იქონიოთ. მიკროტალღური ღუმელის ეფექტურად და იზოლაციის საფარის დაზიანების გარეშე გასაწმენდეთ აიღეთ ორი ჯამი. ერთში ჩაასხი წყალი, ხოლო მეორეში რამდენიმე ლიმონის ნაჭრი და ცოტა უდენი ლიმონის წვენი. ორთავე ჯამი შედგით მიკროტალღურში და ჩართეთ 5 წუთიან რეჟიმზე. შემდეგ კი მიკროტალღური ღუმელი გამოწმინდეთ ჯერ სველი, ხოლო შემდეგ მშრალი ტილოთი. პატარ-პატარა ხრიკები, რომლებიც ცხოვრებას გაგიადვილებს და ფულსაც დაზოგავს. რატო ცეცხლაძის წრილმანი. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე.